Ekonomikur programaze mushaobas Mikhail Saakashvili spetsialistebtan ertad gaagdzelebs dges Rustavis tsikheshi mesame prezidents Roman Gotsiridze xteba isaubreben sigharibis dadzlevis gzebze deputati patimrobashi mqop kveqnis qopil metaurs sakutar khedvebs da rekomendatsiebs gauziarebs manamde saqrobileshi imqopeboda advokati Georgi Mshvenieradze ra gzavnili gamoitana daqesebulebidan interesebis damtsvelma Nika Sajaya gvetqis გურამ გიორგი მშვენიერაძეს ჯერჯერობით პენდენციალური დაწესებულება არ დაუტოვებია, მას უკვე წუთით წუთზე ველოდებით და ალბათ მაყურებელიც ხედავს, რომან გოცირიძე ელოდება უკვე თავის რიგს, როდესაც დატოვებს სააკაშვილის ინტერესების დამცველი პენდენციურ დაწესებულებას. ამის შემდგომ შეძლებს ის პირველად შეხვდეს მესამე პრეზიდენტს და ისაუბრონ ქვეყანაში განვითარებულ პოლიტიკურ მოვლენებზე, მათ შორის განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება, როგორც თავად გვითხრა, ეკონომიკურ პოლიტიკაზე, ვინაიდან მისი შეფასებით არის აშკარად ეკონომიკური კრიზისი და ხელისუფლება საზოგადოებას ვერ სთავაზობს უკეთებს გზას. გაივლიან კონსულტაციებს და ამის შემდგომ უკვე რამდენიმე დღეში სავარაუდოა, რომ კონკრეტულ პროგრამას წარმოადგენს. ამ შემთხვევაში უკვე მესამე პრეზიდენტის შემუშავებულს და მთავარ რეკომენდაციებს მისცემს სწორედ რომან გოცირიძე და აქ იქნება გაწერილი მათი ხედვა, თუ როგორ წარმოუდგენიათ უკვე ამ კრიზისის დაძლევა. თუ კი რაიმე ბერკეტი არსებობს, ყველაფერი უნდა იქნას გამოყენებული იმისათვის, რომ ეს რეჟიმი დამთავრდეს და მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლებას შევუწყოთ ხელი და დავაჩქაროთ ეს პროცესი. საგამოძიებო კომისიაში მუშაობა ნიშნავს პარლამენტში მუშაობას. ესე არ არსებობს, რომ კომისია შეიქმნას და ოპოზიცია პარლამენტში არ იყოს. მას შეიძლება ოპოზიციის სრული მხარდაჭერა 50 ხმა, ჩვენ ამის დიდი იმედი გვაქვს და ეს პროცესი ძალიან ბევრ ამას ნათელს მოხდენს, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის ვადიმი არა ადამიანური და ღირსები შემნახავი ქმედებების დოკუმენტების გამომზეურების სახით. ჩვენ ნახეთ ეს პოლიტიკური ხედვა გამოქვეყნდა თესების სახით და ალბათ ის ფიქრობს, რომ მისი ეკონომიკური შეხედულებებიც ამ ფორმით იქნა წარმოდგენილი, მე ჯერ არ ვიცი და ამის შესახებ უკვე დეტალურად გვექნება ახლა საუბარი. როგორც უკვე გითხარით, მიხეილ სააკაშვილთან იმყოფება მის ინტერესების დამცველი გიორგი მშვენიერაძე, ის სჯავდებულ პრეზიდენტს უკვე 2 საათზე მეტი ახვდება, უკვე დღის მეორე ნახევარში დაახლოებით 3 საათზე ჩვენ ადგილზე ველოდებით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გამომძიებლებს, რომლებიც მიხეილ სააკაშვილს გამოკითხავენ გორის სამხედრო ჰოსპიტალში განვითარებულ მოვლენებზე, კერძოდ ქონდა თუ არა ადგილი მის უფლებრივი მდგომარეობის დარღვევას და ამ ფაქტთან დაკავშირებითაც უკვე ჩვენ დაველოდებით სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის დასკვნას, თუმცა თავად მიხეილ სააკაშვილის უფლება დამცველების და მიხეილ სააკაშვილის პოზიციაც არის ცნობილი ის გლდანის პენდენციური დაწესებულების საბადრაგო სამსახურის წარმომადგენლებს ადანაშაულებს უფლებების დარღვევაში და ამასთან დაკავშირებით ასევე ადვოკატიც უკვე როდესაც დატოვებს პენდენციურ დაწესებულებას რუსთავში გააკეთებს დამატებით განცხადებას.